მეგობრებო, ახლა კვლავ შემეცნებაზე ვაგრძელებთ საუბარს, უფრო ზუსტად კი შემეცნების უფრო ტრადიციულ მეთოდზე, განათლებაზე, უფრო კონკრეტულად კი ვისაუბრებთ ამერიკის შეერთებული შტატების იმ სასტიპენდიო პროგრამებზე, რომლებიც ქართველებს უამრავ ახალ შესაძლებლობას სთავაზობს. პროგრამის დეტალებს ახლა ჩვენი სტუმრებისგან შევითხოვთ, რომელსაც დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ. კრისტოფერ ანდერსონი, ამერიკის საელჩოს კულტურის ატაშე და ლიკა გუმბერიძე, ინგლისური ენის პროგრამების კოორდინატორი, გახლავთ ახალი დღის სტუმრები. დილამშვიდობის, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და მობრძანებისთვის. ბატონო კრისტოფერ, პირველ რიგში დავიწყოთ ზოგადად ამ ტიპის პროგრამებზე საუბრით. ეს მრავალი წელია უკვე საქართველოში არსებობს. სხვადასხვა პროფესიის ასაკის ადამიანი მიემგზავრება ამერიკაში თავისი უნარებისა და კვალიფიკაციის ასამაღლებლად. სხვადასხვა დონეზე, ხო, არის სამაგისტრო, საბაკალავრო, სადოქტორო. რა მნიშვნელობის არის აი ასეთი გაცვლითი პროგრამები ზოგადად? ეს პროგრამი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ კარგი განათლების სისტემა არის კარგი ბაზი ეკონომიკური განვითარება. და ჩვენ ამერიკის საელჩო, ჩვენ გვაქვს ბევრი პროგრამი, დახლობით 20 გაცვლითი პროგრამი, ასევე სხვა პროგრამი ინოვაციის უნივერსიტეტში და სხვა პროგრამი. ასევე ჩვენ გვაქვს ბევრი ინგლისური ენის პროგრამი. და ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ახლა ინგლისური ენა არის საერთაშორისო ენა. არის კარგი ჰიდი, უფრო კარგი გაცვლითი პროგრამი, საერთაშორისო ბიზნესი და არის მნიშვნელოვანი ტურისტული სფეროში. და ეს პროგრამი არის როგორც ინვესტიცია უკეთესი მომავალი ქართველებისთვის ამერიკის საელჩოდან. კი ბატონო, ზუსტად ასე არის. ნამდვილად გაბატონო ლიკა, თქვენთან გადმოვინაცხებთ უფრო დეტალურად, რომ ვისაუბროთ უშუალოდ ამ პროგრამების შესახებ, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ გამოცხადდა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. მივესალმები თქვენს მაყურებელს. სულ ახლახანს გამოვაცხადეთ ერთ-ერთი ჩვენი გაცვლითი პროგრამა, რომელიც არის საბაზო და საშუალო სკოლის მასწავლებლებისთვის სხვადასხვა საგანში. ეს საგნები არის ინგლისური ენა, ასევე არის მათემატიკა, მეცნიერებები, ქიმია, ბიოლოგია, ფიზიკა, სოციალური მეცნიერებები და კონკრეტულად ისტორია, გეოგრაფია და სამოქალაქო განათლება და ასევე ეს პროგრამა განეკუთვნება სპეცმასწავლებლებს. დიახ. ამ ნებისმიერი საგნის სპეცმასწავლებლებს. პროგრამა ითვალისწინებს 6 კვირის განმავლობაში ამერიკის შეერთებულ შტატებში გაცვლით კომპონენტს, სადაც 3 კვირის განმავლობაში მასწავლებლები ესწრებიან სესიებს უნივერსიტეტებში და შემდეგი 3 კვირის განმავლობაში უკვე გადიან პრაქტიკულ მუშაობას იქაურ ადგილობრივ საშუალო სკოლებში. დიახ. და ძალიან საინტერესო გამოცდილებაა ზოგადად მასწავლებლებისთვის ეს გაცვლითი პროგრამა. თავისთავად. კაპიტანი ლიკა, მოდი ვისაუბროთ იმ კრიტერიუმებზე, რასაც უნდა აღმაყოფილებდნენ აპლიკანტები, თუ არის რაღაც ესეთი გარკვეული კრიტერიუმები. კი ბატონო, 4 ძირითადი კრიტერიუმი არის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აპლიკანტებმა გაითვალისწინონ პროგრამაში მონაწილეობის მისაღებად. პირველ რიგში ეს არის, რომ უნდა იყვნენ საქართველოს მოქალაქეები. შემდეგ ისინი აუცილებლად უნდა იყვნენ საბაზო და საშუალო განათლების საფეხურზე, ასწავლიდნენ საბაზო და საშუალო საფეხურზე, თუმცა ჩვენ რეალობაში ცოტა რთული არის, იმიტომ რომ არსებობენ მასწავლებლები, რომლებიც პირველი კლასიდან მე-12 კლასის ჩათვლით ასწავლიან თავიანთ საგანს. თუმცა ჩვენ ესე მოვარგეთ ჩვენს რეალობას და მოთხოვნა არის, რომ 50-75% მათი სწავლების მოდიოდეს მაღალ კლასებში, მე-7 კლასიდან ზევით. კიდევ ერთი კრიტერიუმი არის, რომ აუცილებლად სრულ განაკვეთზე იყოს მასწავლებელი. ეს არის სრული განაკვეთი, საქართველოში ითვლება 15-16 საათიდან ზევით. ეს აუცილებელი პირობა არის. აუცილებელი პირობა არის. დიახ, ამას აუცილებლად ამოწმებს ფულბრაიტის ოფისი ამ სახელმწიფო დეპარტამენტში, სადაც საბოლოო გადაწყვეტილება ხდება იქ. ასევე მეოთხე კრიტერიუმი არის, მიუხედავად იმისა, რომ ეს პროგრამა არ არის მხოლოდ ინგლისურის მასწავლებლებისთვის, აუცილებელი მოთხოვნა არის, რომ რაღაც დონეზე ფლობდეს ინგლისურ ენას. დიახ. რაც აუცილებლად შემოწმდება TOEFL-ის გამოცდით. რასაც ასევე ჩვენი მხარდაჭერით არეგისტრირებ და ვაფინანსებთ უკვე ნახევარ ფინალისტებს ბოლოსკენ პროგრამას. ქალბატონო ლიკა, საინტერესოა აი გამოცდილება. შემდეგ ჩვენი არაერთი მასწავლებელი გამგზავრებულა ამერიკის შეერთებულ შტატებში, გაუვლია ეს პროგრამა და შემდგომ დაბრუნებულან ჩვენთან. აი საინტერესოა ეს შემდგომი გზა და ეს გამოცდილება. კი ბატონო, მოგახსენებთ მაგასთან დაკავშირებითაც ორი ძალიან წარმატებული, ბევრი წარმატებული კი ბატონო პროგრამის დამთავრებული, როგორც ჩვენ ალუმნებს უწოდებთ მათ,
ორი ესეთი გამორჩეული ალუმნი ყავს, ეს საზოგადოებისთვის ცნობილი. მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს 2019 და 2022 წლის გამარჯვებულები მანანა კაპეტივაძე და როლან ჩავაძე, რომლებიც თავის დროზე ამ პროგრამის მონაწილეები იყვნენ. კიდევ უამრავი კურსდამთავრებული ყავს ამ პროგრამის და ისინი ჩამოსვლის შემდეგ მათ ყველას თავისი გეგმა აქვს, რა უნდა განახორციელონ ამ პროგრამაში მონაწილეობის შემდეგ. როგორც წესი, ისინი ატარებენ სესიებს თავიანთი კოლეგებისთვის, თავიანთ სკოლებში და არა მარტო თავიანთ სკოლებში, თავიანთ რეგიონებში და ეხმარებიან თავიანთ მეგობრებს, რომ გაუზიარონ გამოცდილება და შემდეგ მათაც წარმატებით გამოიყენონ ეს. მათი კოლეგის მიერ მიღებული ამერიკაში გამოცდილება. ბატონო კრისტოფერ, ვისაუბრეთ, რომ არის ძალიან კარგი შესაძლებლობა ეს ადამიანებისთვის, პროფესიული განვითარებისთვის. მოდით, თქვათ, რა მნიშვნელობის არის ასეთი პროექტები უფრო მასშტაბურ დონეზე საქართველოს ამერიკის ურთიერთობებისთვის? კი, არის ცნობილი, რომ იმედი მაქვს, არის ცნობილი, რომ ამერიკა და საქართველო არიან სტრატეგიული პარტნიორები. კი, ეს ნიშნავს, რომ რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი თანამშრომლობა დიპლომატიური სფეროში და ასევე სამხედრო სფეროში. მაგრამ ასევე არის კულტურული სფეროში და განათლების სფეროში. და ეს არის იმიტომ, რომ ჩვენ ვიაზარებთ ერთეულ ბებს და ერთი მიზანით. ჩვენს მიზანს აქ საქართველოში არის უფრო დემოკრატიული, უფრო სამართლებრივი და უფრო რეა ქვეხანა კარტელებისთვის. და ეს არის ჩვენს მიზანი და ეს პროგრამა არის ერთი კარგი ხიდი უფრო კარგი მომავალისთვის. ნამდვილად, და მე პრინციპში ეს კითხვა ორივესთან მექნება, ბატონო კრისტოფერ, თუ შეიძლება თქვენ კითხოთ ჯერ, ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი რჩევების გაზიარება, რას ურჩევთ აპლიკანტებს, რომლებიც აი აგერ აპირებენ, რომ გამოაგზავნონ. კი, ეს მნიშვნელოვანი. ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი არის, ეს არის მხოლოდ აკადემიკური კონკურსი. ეს არის, ვინ არის უფრო რია, უფრო ნიჟერი ადამიანი, ასევე რა იქნება გავლენა ქვეხანასთვის. ეს არის მხოლოდ ვინ არის უფრო ნიჟერი, არის გაცვლითი კულტურული პროგრამა. კი ბატონო, აბსოლუტურად გასაგები არის და ქალბატონო ლიკა, თქვენგანაც მოვისმენთ რჩევას. მე უფრო ტექნიკური კუთხით ვურჩევ აპლიკანტებს, რომ ყურადღება მიაქციონ ყველა დეტალს აპლიკაციის შევსების დროს. თქვენ ახლა ლინკი რო გაუშვით ეკრანზე, იქ მითითებულია ვადები და ასევე დეტალები, რასაც ძალიან მნიშვნელობას ვანიჭებ ზოგადად და კრიტერიუმები, რაც ძალიან კი, რაზეც ვისაუბრეთ. კი, აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ზარი შემოდის ხოლმე ჩვენთან და ძალიან ბევრი იმეილს ვიღებთ კითხვებით, რომ აი მე მხოლოდ 2 წელია ვმუშაობ სკოლის მასწავლებლად და შემიძლია თუ არა მონაწილეობის მიღება. მინიმუმი მოთხოვნა არის 3 წელი. დიახ. მაგრამ პრიორიტეტი ენიჭება ადამიანს, რომელსაც 15 წლის გამოცდილება აქვს სწავლებაში, ასე რომ მე ვურჩევ, რომ დეტალურად გაეცნონ ინფორმაცია. აუცილებლად, კი, ჩვენს აი და მაყურებლებს უთხრათ, რომ აუცილებლად უნდა შებრძანდეთ მითითებულ გვერდზე, რაც იყო ჩვენ გამოჩნდა და ალბათ კიდე გამოვაჩნდეთ მაგას, ვადებს მიაქციეთ ყურადღება, კრიტერიუმებს მიაქციეთ ყურადღება და ხო ჩვენ სანამ შემოვიდოდით პირდაპირ ეთერში, საუბრობდით იმასთან დაკავშირებით, რომ აპლიკანტების რაოდენობა წლიდან წლამდე სულ უფრო და უფრო იზრდება, რაც ძალიან სასიხარულოა და მაიმედებელი არის და ახალი წელი, ახალი გამოწვევები, მოკლედ ყოველს უნდა უსურვოთ ძალიან დიდი წარმატება. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, კრისტოფერ ანდერსონი, ამერიკის ლანჩოს კულტურის ატაშე და ლიკა გუმბერიძე, ინგლისური ენის პროგრამების კოორდინატორები გახდათ ჩვენი სტუმრები. საუბრობდით იმ სასტიპენდიო პროგრამებზე მასწავლებლებისთვის, რომლებსაც უნიკალური შანსი აქვთ მიიღონ ამერიკაში განათლება, აიმაღლონ საკუთარი კვალიფიკაცია, დაბრუნდნენ და თავიანთი გამოცდილება და ცოდნა შემდგომ უკვე საქართველოს და ქართველ ახალგაზრდებს მოახმარონ.